Реабилитация ресоциализации с программой Шимоноцеле компании Сармадгенлебс Дрестиус Тицис Министри Шехта Данашаулис Превенции Центрис Мир Гамоцхадебули Сагранто программа 6 თვე მიმდინარეობდა და მის პარკლებში ყოფილ პატიმრებს საშუალება ჰქონდათ გადამზადებული ყვნენ და ის საჭირო უნარჩვევები აითვისებინათ რომლებიც მათ დასაქმებაში დაეხმარებათ. Პროექტი რამდენიმე ეტაპად განხორციელდა, თუმცა ყველა ეტაპი მხოლოდ 14-მა ბენეფიციერმა გადალახა და 14-ვე მათგანი დასაქმდა. Შეხვედრის ბოლოს იუსტიციის მინისტრმა კომენტარი მედიასთან ყოფილ პრეზიდენტთან დაკავშირებით ალექსანდრე ჭიკაიძის მიერ აკეთებულ განცხადების შესახებაც გააკეთა. Национальный მოძრაობას, რომელიც ძალიან განიცდის ხელისუფლების დაკარგვას, ისინი ვინც ციხეში არიან, ისინი ვინც გარეთ არიან, ისინი ვინც საზღვარგარეთ არიან, ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საქართველოში გამოიწვიონ ქაოსი. ეს ყველა სქემა ეხება იმას, თუ როგორ მოხდეს ქვეყანაში არეულობა, დაძაბულობა, ხელისუფლების ცვლილება ამ ქვეყანაში მოხდება მხოლოდ არჩევნების გზით. Это карги იქნება თუ ნაციონალური მოძრაობა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის რომ საბოლოო ცეკტათარ ჩამოყალიბდეს.